ახლა ჩვენ უფრო ღრმად ჩავწვდეთ კვლევით პროცესს, მასთან დაკავშირებულ ტერმინოლოგიას, ძირითად მცნებებს და იმ საოპერაციო ელემენტებს, რომელთა გამოყენებითაც ჩვენ პრაქტიკულად ვახორციელებთ ამ მნიშვნელოვან პროცესს. სლაიდზე წარმოდგენილია ის ფართო გამა საკითხებისა, შემადგენელი ელემენტებისა, რომელიც გამოიყენება კვლევით პროცესში და რომელიც საშუალებას გვაძლევს კვლევა შედგეს მეცნიერული ღირებულების და რაც მთავარია იმ მიზნებთან შესაბამისობაში, რის გამოც იქნა გადაწყვეტილი რომ კვლევა, ვთქვათ, ამა თუ იმ საკითხზე აუცილებლად ჩასატარებელია. პირველი ელემენტი, საფუძვლის ელემენტი შეიძლება ითქვას, გახლავთ ეგრეთ წოდებული კონცეფციები, ის რაც ფაქტიურად წარმოადგენს საფუძველს შემადგენელ უმცირეს და აუცილებელ ელემენტს, რათა მოგვიანებით მასზე თანდათანობით აიგოს ის კვლევითი ტექნოლოგიური ვერტიკალი, რომელიც სრულ შესაბამისობაში იქნება კვლევით პროცესთან. ანუ რა არის კონცეფციები? კონცეფციები პრაქტიკულად კონცეფცია წარმოადგენს ცნებებს, საგნებს, ფაქტს, მოვლენებს, ვითარებას, ქცევას, ყველაფერს იმას, რასაც შეიძლება გარკვეული აზრობრივი მნიშვნელობა მიენიჭოს და აი ეს ყველაფერი წინასწარ იქნეს გამოკვეთილი კვლევით პროცესში, რამე თუ სწორედ აი ამ კონცეფციების ღირებულ შემუშავებაზეა დამოკიდებული ის თუ რამდენად ვალიდური იქნება შემდგომ ის კვლევითი ტექნოლოგიური ვერტიკალი, რომელსაც ჩვენ ავაგებთ ამა თუ იმ თემასთან მიმართულებით. თავისთავად მოგვიანებით უკვე ერთ-ერთი ძირითადი ელემენტი კვლევითი საყრდენი საფუძველი ჰიპოთეზები იგი მუშავდება და იქმნება კონცეფციების გამოყენებით. ანუ სწორედ იმ მნიშვნელობების და იმ მახასიათებელი მცნებების გამოყენებით, რასთან მიმართებითაც უკვე ჰიპოთეზა თავისთავად იძენს ფორმას, რაც თავის მხრივ გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ აი ამ ჰიპოთეზის ტესტირებით, შემოწმებით უკვე ჩვენ დავადგინოთ რეალობა იმ შეხედულებებისა, რაც ჩვენ გვიყალიბდება ამა თუ იმ პრობლემის მიმართ. თავისთავად კვლევითი პროცესი აუცილებლად ეფუძნება აი ამ კონცეფციების ურთიერთდამოკიდებულებისა, საერთოდ მისი განსაზღვრის და სიმრავლის ეფექტურ შესრულებას, რაც საბოლოო ჯამში ჩვენ გვაძლევს კონცეპტუალიზაციის, ასე ვთქვათ, პროცესს, სქემას, რაც არის აუცილებელი წინაპირობა ნებისმიერი კვლევის ჩასატარებლად. შემდგომი ელემენტი, როგორც ჩვენ აი ამ კვლევითი ელემენტების სპექტრის ამსახველ სლაიდზე ვნახეთ, ეს არის კონსტრუქცია. ფაქტიურად კონსტრუქცია წარმოადგენს იმ პირველ დონეს მრავალ ელემენტიანი, ასე ვთქვათ, ერთიანობისა, რომლის საფუძველზეც საბოლოო ჯამში ჩვენ გავდივართ თეორიის შექმნაზე. კონსტრუქციის მეშვეობით ჩვენ ვაკეთებთ თავმოყრას, შეჯერებას, შეკრებას იმ ძირითად ღირებული კონცეფციებისა, რომელსაც ვიყენებთ ჩვენ უკვე კვლევითი პროცესში და შესაბამისად
ვახდენთ აი ამ კონცეფციების სიმრავლის შედეგად მყარი კონსტრუქციის შექმნას, რომელიც შინაარსობრივად მისაღებია სამეცნიერო კომპეტენციისა და კვალიფიკაციის, ასე ვთქვათ, აუცილებელი გათვალისწინებით უკვე ტრანსფორმირდება კონსტრუქციაში და თავისთავად ქმნის საფუძველს შემდგომი, ვთქვათ, მყარ საფუძველს ჰიპოთეზების წარმოქმნისა და მისი შემოწმების ფორმების. აი ჩვენ გვაქვს ახლა სლაიდზე წარმოდგენილი კარგად თუ რა ასე ვთქვათ კონკრეტული პროცედურებია თანამდევი აი ამ კვლევითი უმცირესი ელემენტებთან მიმართებით და როგორ მივდივართ ასე ვთქვათ მარტივიდან რთულისაკენ. სლაიდზე წარმოდგენილია კონცეფციები, კონსტრუქციები, რაღაც კონკრეტულ ასე ვთქვათ კონკრეტულ კვლევით თემატიკასთან მიმართებით, რომელიც ბიზნესის სფეროში შეეხება, ვთქვათ, სამუშაო სფეროს, მისი აღწერილობებით და მისი სწორად გააზრების მცდელობებით. ქვევით პირველ, ასე ვთქვათ, დონეზე ჩვენ ვხედავთ კონცეფციებს, რომლებიც სატყის ეტაპზე არის ჩამოყალიბებული და რომელიც საბოლოო ჯამში უკვე იკრიბება გარკვეულ, ასე ვთქვათ, კონსტრუქციად, რომელსაც წარმოადგენს ასე ვთქვათ ხარისხიანი კონსტრუქციის შექმნის, ასე ვთქვათ, შედეგი. შემდგომი კონცეფცია მაღლა ეს შუაში ეს გახლავთ ენობრივი კომპეტენციების და უნარების კონსტრუქცია, რომელიც თავისთავად იქნა შემუშავებული სწორად შედგენილი იმ ძირითადი კონსტრუქციებისგან, რისი დახასიათებაც ჩვენ მოგცემს სრულ საფუძველს, რათა გარკვეული დასკვნა გავაკეთოთ ენობრივი კომპეტენციის ფარგლებში და შესაბამისად ეს კონსტრუქცია, ენობრივი კომპეტენციის კონსტრუქცია შეიძლება ითქვას, რომ ადეკვატურად არის შედგენილი, ვინაიდან თავად კონცეფციები, მარტივი შემადგენელი კონცეფციები არის სწორად არჩეული. რა არის? ეს არის ორთოგრაფია, ეს არის ლექსიკონი და ეს არის, ასე ვთქვათ, გრამატიკული ელემენტები, რომელიც ლოგიკურად შეადგენენ ენობრივი კომპეტენციის საფუძვლებს. აი ვიზუალურად ძალიან მარტივად, მაგრამ ვფიქრობ გასაგებად არის წარმოდგენილი პირველ ყოვლისა კონცეფციების რაობა, ხოლო შემდგომ მათი ურთიერთდაკავშირებით და გაერთიანებით საღი-ჯანსაღი კონსტრუქციის აგების მაგალითი. შემდგომი ელემენტი კვლევით პროცესში ეს გახლავთ საოპერაციო დეფინიციები, რომელიც ფაქტიურად წარმოადგენენ უკვე ძალიან კონკრეტული გაზომვადი და შემოწმებადი, ასე ვთქვათ, კრიტერიუმების გამოხატულებას. ანუ გარკვეულწილად გარკვეულ ეტაპზე საჭიროა უკვე თავად უმცირესი კვლევითი ელემენტების ტრანსფორმირება გაზომვად სახეებში, გაზომვად ფორმაში, რაც წარმოადგენს საოპერაციო დეფინიციის ამოცანას. და ვხედავთ აქ ჩვენ ძალიან კარგად აი მოცემული გვაქვს კონკრეტულად უკვე აი მცვლადის, გაზომვადი ცვლადის, ასე ვთქვათ, სახეები, რომელიც ახალ მიღებულ, ვთქვათ,
სტუდენტთან მიმართებით ფორმირდება. ანუ ეს არის მთლიანობაში, არა მხოლოდ ახალმიღებულ, არამედ მთლიანად ნაკადებში, სტუდენტურ სასწავლო ნაკადში ჩვენ ვხედავთ განსხვავებებს, რომლებიც არის კონცეპტუალური ხასიათის, ანუ თავისთავად კონცეფციებს შეადგენენ, სხვა შინაარსობრივი დატვირთვის მატარებლებია. ეს არის ფრეშმენი, სოფომორი, იუნიორი და სენიორი, რომელიც თავის მხრივ საოპერაციო დეფინიციებთან შეხებაში მოსვლის შემდგომ ხდებიან ძალიან ნათლად და მარტივად გაზომვადი მცნებები. ამდენად ეს არის აუცილებელი პროცესი, საოპერაციო დეფინიცია, ეს არის აუცილებელი პროცესი იმისათვის, რათა ჩვენ მთლიანობაში ეს პროცესი სამეცნიერო კვლევითი პროცესი მის შემდგომ ეტაპებზე, ჰიპოთეზის შემოწმებაზე თუ მთლიანობაში თეორიის ფორმირების პროცესში ემპირიულ, ასე ვთქვათ, კატეგორიებს დაუქვემდებაროთ. და შემდგომი აუცილებელი ელემენტი აი ამ მდიდარ კვლევით ინსტრუმენტების ლანდშაფტში, რა თქმა უნდა, ეს არის ცვლადი. ჩვენ ვხედავთ, რომ ფაქტიურად ცვლადი წარმოადგენს გამოხატულებას განსხვავებული მოვლენებისა, საკითხებისა, რაღაც მცნებებისა, რაღაც ქმედებებისა, აქტებისა, რომელიც უკვე განსხვავებით, ვთქვათ, კონცეფციისაგან იძენს გაზომვად ხასიათს. ანუ ფაქტიურად კონცეფციასა და ცვლად შორის ჩვენ ვხედავთ დამთხოვასაც და ვხედავთ განსხვავებებსაც. განსხვავებებს მათ აძლევთ სწორედ ის პროცედურა, რის შესახებაც წინა სლაიდში გვქონდა საუბარი, ეს არის საოპერაციო დეფინიციები, რომლის შედეგად კონცეფცია იქცევა გაზომვად, კვლევით ელემენტად და იგი უკვე იღებს ცვლადის სახეს. სწორედ ეს გვაქვს ჩვენ, ასე ვთქვათ, აი ეს ვიზუალიზებული, ან დემონსტრირებული აი ამ ქონდა წინა სლაიდზე. რა ტიპის ცვლადებია? ბუნებრივია ცვლადები არ გახლავთ ერთგვაროვანი, საკმაოდ ისეთი მრავალფეროვნებით ხასიათდებიან, რითაც გარკვეულ უპირატესობას სძენენ კვლევით პროცესს. პირველ ყოვლისა უნდა აღინიშნოს ეგრეთ წოდებული დიხოტომური ცვლადების თაობაზე, რომელიც სხვა არაფერია თუ არა ორმაგი, ასე ვთქვათ, ორგვაროვანი ორმხრივი სახის და შინაარსის, ასე ვთქვათ, არსებობა აი ამ კონკრეტული სახის ცვლადებში და ჩვენ გვაქვს მაგალითი მოცემული ძალიან მარტივი და კარგად აღსაქმელი, მაგალითად ცვლადები მამრი, მდედრი, დასაქმებული, უმუშევარი, ანუ ეს ორი დამახასიათებელი მხარე, რომელიც წარმოადგენს საფუძველს დიხოტომური ცვლადებისათვის. შემდგომი ცვლადების სახეები ეს არის დისკრეციული და გახლავთ ასევე ეგრეთ წოდებული გაგრძელებადი ცვლადები, გაგრძელებული ცვლადების დამახასიათებელი, ასე ვთქვათ, ძირითადი შინაარსი გახლავთ ის, რომ ისინი არ არიან ლიმიტირებული, კვეთრად განსაზღვრულ შინაარსობრივ ჩარჩოებში დაქვემდებარებული და თავად აი ამ შინაარსი მცნებებისა, რასაც ეს ცვლადები ასახავენ და უკავშირდებიან, არის თავისთავად გაგრძელებადი და განსხვავებით დიხოტომურის ან თუნდაც დისკრეციული ცვლადებისაგან ნაკლებად ლიმიტირებული. ცვლადები თავისთავად ხასიათდებიან ისეთი სტატუსით, რომლებიც მათ ერთმანეთისაგან განასხვავებს. ეს არის ესეთი საბაზისო მახასიათებელი, კერძოდ ერთი მხრივ ჩვენ გვაქვს
დამოუკიდებელი მცვლადები. ეს არის ცვლადი, რომელზეც ზეგავლენას და მანიპულირებას ახორციელებს მკვლევარი იმისათვის, რათა გაიზომოს, მოხდეს დაკვირვება, განისაზღვროს და შესწავლილი იქნეს შედეგი, რომელიც დამოუკიდებელ ცვლადზე ზემოქმედების შედეგად მიიღება უკვე მკვლევარის მიერ. და ბუნებრივია ეს წარმოადგენს საფუძველს განსხვავებისა, თქვათ, ცვლადის მეორე სახისაგან, რომელიც იწოდება დამოკიდებულ ცვლადად, რომელიც ფაქტიურად წარმოადგენს თავისი შინაარსობრივი, ასე ვთქვათ, არსით უკვე შედეგს, ამ მანიპულირების შედეგს, წარმოადგენს, ასე ვთქვათ, შედეგს, რომელიც გაზომვადია, რომელიც ნათელ კრიტერიუმებს ექვემდებარება და ასე ვთქვათ, გარკვეულ შედეგთან არის ორიენტირებული სწორედ აი ამ კვლევარის მხრიდან განხორციელებული ზემოქმედების და მანიპულირების შედეგად. გვაქვს ასევე ცვლადების სხვა სახეები, რომლებიც გამოიყენება კვლევით პროცესში. ეს არის პირველ ყოვლისა ეგრეთ წოდებული გარდამავალი ცვლადები, რომელსაც ბუნებრივია თავისი დანიშნულება გააჩნია და ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან პროცესს ასრულებს იმისათვის, რათა საბოლოო ჯამში შესასწავლ ფენომენს უფრო მკვეთრი და ნათლად გასაგები და აღსაქმელი მახასიათებელი კრიტერიუმები და შედეგები, ვთქვათ, მოუძებნოს და წარმოაჩინოს სამეცნიერო კვლევით პროცესში. არის ასევე ცვლადების სხვა სახეებიც, რომლებიც შედარებით ნაკლებად გამოიყენება კვლევით პროცესებში და მხოლოდ ძალიან კონკრეტული ესეთი ვიწრო სპეციფიური შემთხვევებისათვის არის გამოსაყენებელი. შესაბამისად, დღევანდელ ჩვენ ლექციაზე ჩვენ მიზანშეწონილად ჩავთვალეთ ძირითადი საბაზო მახასიათებლები და ცნებები დაკავშირებული მცვლადებთან წარმოგვედგინა, რომელიც უკვე შემდგომ პროცედურებში სამეცნიერო კვლევით ქმედებების დროს ჩვენთვის იქნება გამოსაყენებელი.